გიორგი მოგესალმები. ძალიან მიხარია, რომ ამ პროექტს ვაკეთებთ ყველანი ერთად. ბიბლიოთეკა არის თანაწარმომდგენი ამ პროექტისა, პროექტის, რომელიც მე მგონი კონკურსზე უფრო არის ალბათ ციგნის შეხსენება. ქართველი მოსახლეობისთვის, ადამიანებისთვის, რომელსაც იმედი მაქვს, რომ დაიწყებული არც არასდროს არ ქონია, მაგრამ ცოტა უკანა პლანზე ქონდა გადაწეული და მთელი აი ამ თქვათ ციკლის განმავლობაში ჩვენ ძალიან აქტიურად შევახსენებთ მართალია მხოლოდ ერთი ჟანრის პროზის, მაგრამ მაინც არსებობს. მე კიდევ ერთი რამე მინდა გითხრათ, რომ მე მგონი რომ ეს არის კონკურსი, რომელიც შემთხვევაშიც ის ანდაზა, რომელიც სხვა შემთხვევებში სრულიად თქვათ ესეთი უსარგებლოა, რომ გამარჯვებული მაინდამაინც კონკურს არ ყავს, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ საბოლოო ჯამში მარჯვებს ლიტერატურა და ამ ლიტერატურის შემადგენელია ყველა ის ციგნი, რომელიც არის წარმოადგენილი. ასე რომ ჩვენ ეროვნული ბიბლიოთეკა თქვენთან ერთად მსადვართ, რომ მთელი ძალებით ჩავერთოთ ამ მნიშვნელოვან მისიაში. დიდი მადლობა ეროვნული ბიბლიოთეკას.